დღევანდელ გადაცემაში საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობაზე ვილაპარაკებთ. და გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი დღეს, ბატონი სოსო არჩვაძე, ეკონომიკის დოქტორი. ბატონო სოსო, მოგესალმებით დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მსმენელს გავანდობერთ საიდუმლო საბაბი ბატონი სოსოს დღეს მოწვევის, თორემ ყოველთვის საინტერესოა მისი მოსაზრებების მოსმენა. არის ის, რომ გუშინ ეკონომიკის მინისტრმა გამართა შეხვედრა ეკონომიკის დარგის სპეციალისტებთან და საინტერესო იყო გამოხმაურება შემდეგ ამ შეხვედრის მონაწილეების. უშუალოდ არ მომცემია საშუალება, ალბათ არც იყო დასწრება ხომ ღია ჟურნალისტებისთვის თავად შეხვედრა. გამოხმაურება იყო პოზიტიური, არა მხოლოდ ეკონომიკის სფეროში უნდა ითქვას, ზოგადად სხვა სფეროების, აკადემიური სფეროების წარმომადგენლების სახელმწიფოს ვიტყვი ასე მართვაში გადაწყვეტილებების მიღებაში მონაწილეობის მექანიზმი, პრაქტიკა ნაკლებად არის საქართველოში და ეს არაერთხელ მომისმენია სხვა საკითხებშიც, როგორიც არის მაგალითად საერთაშორისო ურთიერთობები და ასე შემდეგ. რაც შეეხება ეკონომიკას, ნათია თურანავა ახლახან დაინიშნა მინისტრად და ერთ-ერთი ესე ვთქვათ, ამ საწყის ეტაპზე ერთ-ერთი შეხვედრა იყო ეკონომიკის ექსპერტებთან. თქვენი ესე ვთქვათ, შთაბეჭდილებით, რა იყო მიზანი ამ შეხვედრის, ბატონო სოსო? ერთ-ერთი საერთოდ მისასალმებელია, როდესაც ესეთი მაღალი თანამდებობის მქონე პირი, როგორც არის ეკონომიკის მინისტრი, იწვევს ამ დარგის სპეციალისტებს, პროფესიონალებს და ეკითხება აზრს, რჩევას. და ეს ფორმა მისასალმებელი უნდა, მისაბაძი უნდა იყოს აგრეთვე სხვა პროფილის და მიმართულებების ხელმძღვანელებისთვისაც. იმიტომ რომ ქართული ნათქვამია მარტო კაცი ჭამაში ცოდვაო და ამიტომ აზრის გათვალისწინება რადიოღილის პროცესი მიდის საზოგადოებაში. მით უმეტეს ისეთ სენსიტიურ საკითხზე, როგორც არის ეკონომიკა, აქ აუცილებელია ფაქტობრივად ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსი. იმიტომ რომ ეკონომიკის საერთო მდგომარეობა განსაზღვროს არა მარტო ამ დარგის ხელმძღვანელის და მთელი სტაფის წარმატების თუ წარუმატებლობის ხარისხს, არამედ მთელი საზოგადოების მდგომარეობას, მის განწყობილებას, მოლოდინებს და საბოლოო ჯამში ქცევას. ამიტომ მინდა წარმატება უსურვო ახლა დანიშნულ მინისტრს და უსურვო თქვენ სერიოზული შედეგების მიღწევა. ქალბატონი ნათია ახალი დანიშნულია ამ თანამდებობაზე, მაგრამ ის ახალბედა სრულებითაც არ არის ეკონომიკაში. მას ხატონად რო ვთქვათ, ეკონომიკის მდგომარეობაზე, მის განვითარებაზე, მის პულსზე ხელი უჭირავს ჯერ კიდევ 1990-იან წლებიდან და ის არასდროს არ ყოფილა აი ამ მთავარი მიმართულების მეინსტრიმის მიღმა და ყოველთვის აქტიურ მონაწილეობას ღებულობდა ამა თუ იმ ფორმით, ამა თუ იმ დარგის სეგმენტის ხარდაჭერით მთელი ეკონომიკის განვითარებაში. ამიტომ მისთვის ეს შედარებით ახალი თანამდებობაა, მაგრამ სფერო ნამდვილად ძველია. კი ბატონო, მის მოსვლას ეს რადგან ამას შევეხეთ, კრიტიკა მოყვა განსაკუთრებით იმ ბანკში დაპირისპირების შემდეგ, თუმცა ჩვენი საუბრის თემა დღეს ეს არ არის, ანუ ეს გამოცდილება ის რომ ის მეინსტრიმის ნაწილი იყო სულ კრიტიკის საგანიც არის, საფუძველიც გახდა ბევრისთვის, თუმცა ეს არ არის დღეს ჩვენი საუბრის თემა, მე სხვა რამ მაინტერესებს. გუშინდელ შეხვედრაზე იყო თუ არა, თუმცა არც სხვა რამ. როგორი იყო თვითონ ეს პროცესი, როგორ თქვა, იყო კრიტიკული შეკითხვები, შენიშვნები, თქვათ რაღაც ესეთი გაზიარება თუ რა ფორმა ჰქონდა? იყო საქმიანი შენიშვნებიც, რეკომენდაციებიც დაწყებული, მაგალითად ერთ-ერთი გამოსვლისთაგანი სხვადასხვა ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ბატონ მიხეილ ჯიბუტის რეკომენდაცია იყო, რომ ვიფიქროთო თვითონ სამინისტროს სახელწოდებაზე, იმიტომ რომ სამინისტროს სრული სახელწოდება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო გამოდის, თითქოს ეკონომიკა ცალკეა და მდგრადი განვითარების პრობლემა ცალკეა და იქნებ სათაურშივე ავსახოთ ის მიზანი, რაც გამოძრებს და სხვადასხვა გუშინდელი სამუშაო შეხვედრის ორი მთავარი ასპექტი რა იყო? იყო ესე იგი ეკონომიკური ზრდის ტემპები და მეორე სიღარიბის დაძლევა. ამიტომ ვფიქრობ, თვითონ ამ სამინისტროს მიზანი, დანიშნულება, ფუნქცია უნდა იყოს ასახული უფრო ეფექტიანად
მის სახელწოდებაში. სხვადასხვა ჩვენი აქილევსის ქუსლია, რიტყვია მენეჯმენტის შეგახსენებთ და მსმენელსაც შევახსენებ, რომ ერთი ხანობა ამ სამინისტროს ჯერ კიდევ შევარდნაძის დროს ერქვა ეკონომიკის მრეწველობისა და ვაჭრობის სამინისტრო. თითქოს მრეწველობა და ვაჭრობა ეკონომიკა არ არის. ეგეთი კურიოზებიც ხდებოდა და ფიქრობ ეს თავი პრობლემა არ არის და მისი გამოსწორება შედეგებითია. ხო, ლიდერი, ხო, რა ერქმევა უწყებას ნაკლებად, რა ვიცი, ხო, რა შეძენს, არ ვიცი. ეს რასაც თქვენ იხსენებთ, ანუ სამინისტროს დასახელებას, თქვა, უფრო იყო აქცენტი იმ პერიოდში, თქვა, ქვეყნის ლიდერი, ვინც იყო მართველი, იმისი, ხო, თქვა, სააკაშვილის დროს დაერქვა ეს ეკონომიკის ნამდგრადი განვითარების, მანამდე ვაჭრობა და მრეწველობა ახსენეთ. ხო, და როგორც ვუყურებთ გამოცდილებამ გვაჩვენა სწორედ 90-იან წლებიდან მოყოლებული ვაკვირდებით ყველანი ამას არ უშველია დარგისთვის როგორც ჩანს ნათელია ისედაც რომ სათაური არ უშველი და საქმე არის მთავარი დღემდე და რაც შეეხება ეკონომიკის ზრდის ტემპს რაც არის და არც თუ უსაფუძვლოდ მუდმივად კრიტიკის საგანი ნიშანდობლივია რომ ნათია თურნავამაც თავისი მინისტრობის დასაწყის ეტაპზე ერთ-ერთი მთავარი მისი გზავნილი არის უკვე რამდენჯერმე გაიმეორა რომ ეკონომიკის განვითარება და წინსვლა აუცილებელია და ეს უნდა იყოს ინკლუზიური როგორც მისმა წინამორბედმა თქვა მინისტრობის დასაწყისში ხანმოკლე მინისტრობისა ინკლუზიურობა სხვა ვერაფერი ვერ იქნება მთავარი საკითხი აქ არის დასაქმება ადამიანების სხვანაირად ვერ იქნება ინკლუზიური თუ კი ვთქვათ მოსახლეობის მცირე ნაწილს ექნება ვთქვათ ისეთი კარგი შემოსავალი ან მცირე ნაწილი იქნება წარმატებული ბიზნეს საქმიანობაში ეს ვერ გადანაწილდება სხვაგვარად ეხლა თუ მე არ ვთვლი მნიშვნელოვნად აქ სოციალურ დახმარებების ნაწილს როგორც არ უნდა გაზარდო ისინი ადამიანისთვის მნიშვნელოვანია ჰქონდეს საქმე ჰქონდეს ფუნქცია და ყოველდღე იცოდეს რისთვის რას აკეთებს და რას მიიღებს ამისთვის და როგორ იცხოვრებს ხვალ და რას გაუკეთებს თავის შვილებს ამიტომ თავარი საკითხი აქ არის დასაქმება და დასაქმებას რა სჭირდება თქვენ ბუნებრივია ბევრად ჩემზე კარგად იცით რა ითქვა აი ამის თაობაზე ისეთი საყურადღებო ითქვა ის რომ შეხვედრაზე ისე როგორც ადამიანს თავს ახლა იქ ისეთი რამე საიდუმლო არტყმულა და არც ახალი რიტყვიან ფილოსოფიური ძიებით ვიყავით დაკავებული ითქვა ის რომ ის ტემპი მართალია საკმაოდ ცუდი არ არის მაგრამ ჩვენ გვჭირდება გაცილებით მაღალი ტემპი და რის საფუძველზე შეიძლება იქნეს ეს მიღწეული მიმართულებები ამ იყო დასახელებული ახლა ძირითად მიმართულებებს დავასახელებ ეს იყო სახელმწიფო ქონების განსახელმწიფოება ის აქტივები რომლებიც ჯერ კიდევ სახელმწიფოს განკარგვის ქვეშ არის და შეიძლება მათი უფრო რაციონალური გამოყენება ვთქვათ მათი განსახელმწიფოებრივების პრივატიზაციის შედეგად შეიძლება ეკონომიკის სრული გაციფრიანება იმასთან დაკავშირებით რომ მიღებული გადაწყვეტილებისა და შედეგის დადგომას შორის დრო მაქსიმალურად შემცირდეს აი ეს მიმართულებები ჩვენ შეგვიძლია გარკვეული საინტერესო წინადადებების შეთავაზება უცხოელი პარტნიორებისათვის ეკონომიკის ამა თუ იმ სფეროში ინვესტირების და ეს ეხება არა მარტო თქვათ ეკონომიკის რეალურ სექტორს, არამედ მათ შორის მომსახურების სფეროსაც ლაპარაკი იყო უცხოელი, ესე იგი აკადემიური ტურიზმის განვითარების თაობაზე იმისათვის რომ განათლების მიღების მიზნით უფრო მეტი უცხოელი ახალგაზრდა დავაინტერესოთ საქართველოში ჩამოსვლაზე და რიგი სხვა მიმართულებები, ესე იგი ფაქტობრივად ის რეზერვები, რომლებიც არ უკავშირდება ქვეყნის თქვათ წიაღისეულის სიმდიდრეებს, როგორც რითაც გამოჩვენა თქვათ სპარსეთის ყურის ქვეყნები ან ზოგიერთი ჩვენი მეზობელი სახელმწიფო, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გარკვეული რაციონალური მიდგომებით მოვახდინოთ ჩვენს ხელთ არსებული სხვა ფაქტორების რესურსების აქტუალიზაცია და მათი მულტიპლიკაცია, ანუ გაუმრავლოთ და ეს რესურსები უფრო ეფექტიანად იქნას გამოყენებული. დასახელდა ციფრი რომ დღეისათვის საქართველოში სწავლობს 12000-ზე მეტი უცხოელი სტუდენტი, ესე იგი ისინი სარგებელს ნახულობენ იღებენ გარკვეულ კვალიფიკაციას, ცოდნას საზოგადოებრივი მეცნიერებების ეკონომიკისა და სხვა სფეროებში
და მე ამას იყენებენ თავად ქვეყნებში, რატომ არ შეიძლება ამ რიცხვის გაზრდა. შეიძლება რა თქმა უნდა, თუ კი ხო განათლების სფერო. კი. სხვა ხარისხის იქნება 12000 ძალიან ცოტაა. საქართველოსთვისაც ძალიან ცოტაა, ძალიან დაბალი მაჩვენებელია. ამ თვალსაზრისით, რადგან ეს შეიძლება ევროპის საშუალო ზომის ქვეყნის ერთი უნივერსიტეტის, ერთი კარგი უნივერსიტეტის უცხოელი სტუდენტების რაოდენობაც კი იყოს. და რა თქმა უნდა, ეს არის ხო, რაზეც უნდა გაკეთდეს აქცენტი. და მინდა ისევ მივუბრუნდე ეკონომიკის ზრდის ტემპისა და სიღარების დაძლევის ურთიერთ კავშირს არაერთხელ თქმულა, ანუ ეს ჩემი ეს არ არის დაკვირვების შედეგი ყველასთვის, ესე ვთქვათ, ნაცნობი ამბავია, როცა ეკონომიკის ზრდის ტემპი საქართველოში ლამის და ურნიშნაც იყო რაღაც ეტაპზე. ამას არ მოუხდენია ესეთი რადიკალური ეფექტი მოსახლეობის უდიდეს ნაწილზე. თქვენ აი ამდენი წელია აკვირდებით, სწავლობთ, იკვლევთ ხომ, ესე ვთქვათ, თან ახლოსაც ხართ ამ ყველაფერთან, შორიდან არ უყურებთ და თან გაქვთ საშუალება რომ გაანალიზოთ ეს თქვენი ცოდნის საფუძველზე. რა არის თქვენი აზრით, აი რამდენიმე 10 წლეულის განმავლობაში, რატომ ვერ მოახერხა საქართველომ ესეთი ტიპის გარღვევა მართლაც, აი როგორ ვთქვა, საბედისწერო უარყოფითი დატვირთვის არის, აი ესეთი ბრუსილოვის გარღვევა ეს ისტორიული მნიშვნელოვანი გარღვევა, როცა აი გადააბიჯებდა ამ რაღაცა როგორ ვთქვა, ერთ ადგილზე მას რა ქვია, სიარულს, აი ამ ზღვარს გადაცდებოდა და გააგრძელებდა წინსვლას, შეიძლება არა ურნიშნა რიცხვით, მაგრამ ისეთ მდგრადს, რომელიც მართლაც ყველას შეეხებოდა, ინკლუზიურობა ხომ სწორედ ამას გულისხმობს, რომ ყველას შეეხოს და ყველას რაც ეხება არის სიღარიბე ჯერჯერობით ქვეყანაში. აი რა მდგომარეობა ახლა მოკლედ აღგიწერთ, ჯერჯერობით საქართველოს ეკონომიკას თავისი მოცულობით, სხვადასხვა ამაში სხვადასხვა საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციები გვიდასტურებენ, ეს სავალუტო ფონდი იქნება თუ სხვა ქვეყნების, მათ შორის პოლონეთის გერმანიის ექსპერტები, რომ ჯერჯერობით არ მიუღწევია იმ დონისთვის, რაც მას ჰქონდა 1989 წელს. ლაპარაკია განსხვავებულ მაჩვენებლებზე 85% თუ 92%. სხვადასხვა გათვლებით, მაგრამ 100%-ზე მართალია 99-ში აფხაზეთი შედიოდა ცხინვალის რეგიონიც, მაგრამ დღეს მდგომარეობით ფაქტი ის არის, რომ ნაკლები გვაქვს. ეს ერთი ფაქტორი, ესე იგი, იმაზე ნაკლებს ვაწარმოებთ, ვიდრე 30 წლის წინ. მეორე საიდუმლო საწარმოადგენს, რომ საქართველოში საკმაოდ მაღალია საშემოსავლო და ქონებრივი დიფერენციაცია. ექსპერტები თვლიან, რომ ეს უქმნის საფრთხეს სტაბილურობას, თუ თანაფარდობა ყველაზე მდიდარ 10%-ზე და ღარიბ 10% შორის აღემატება 10-ზე მეტი 10-ჯერადი. გერმანიაში მაგალითად მხოლოდ 9 არის. საქართველოში ის 17-ის პარკლებში. ესე იგი ფაქტობრივად საკმაოდ გადავცილდით, რო იტყვიან ამ კრიტიკულ ზღვარს. და რა გამოდის, რო დავყოთ თითოეული დეცილური ჯგუფის მიხედვით, ეხლა ყველაზე ღარიბები, ეხლანდელი ყველაზე ღარიბები დაახლოებით 2.5-ჯერ უფრო ღარიბები არიან, ვიდრე 99 წლის ღარიბები. 10% რო ავიღოთ მოსახლეობის. მაგრამ ყველაზე მდიდრები ეხლანდელი დაახლოებით 1.5-2-ჯერ უფრო მდიდრები არიან, ვიდრე მაშინდელი მდიდრები. ესე იგი, ეს აისახება აი ამ სოციალურ დიფერენცირებაში და ეხლა უტრირებას თუ მოხდეთ, იგივე მდიდრები არიან თითქმის რაც მაშინ იყვნენ. ან მათი თავმოყრები რაღაც რა თქმა უნდა, ეხლა ამას აქვს თავისი გარკვეული ახსნა და ის, მაგრამ მე ფაქტს იმას ვამბობ, რომ მოხდა პოლარიზაცია და ეკონომიკას შეიკუმშა, მცირე მოცულობის არის დიფერენცირება გაიზარდა და ამიტომ მოსახლეობის ყველაზე მოწყვლადი დაბალი ჯგუფი, თქვათ ესე დაახლოებით მე-13 ვერ გრძნობს იმ რეფორმების სიკეთეს, რაც თქვათ წარმატებით თუ მეტნაკლებად წარუმატებლად ხორციელდება ეკონომიკაში. ამიტომ მე-13-ს ბრძანებთ? დაახლოებით მე-13-ის მდგომარეობა დღეს გაცილებით დაბალი კეთილდღეობით ხასიათდება, ვიდრე თქვათ 30 წლის წინ, მაგრამ დანარჩენი 2/13-ის მდგომარეობა გაცილებით უკეთესია. ეს აისახება ვიზუალურადაც დაწყებული მატერიალური პირობებით, მაგრამ მე-13 ჩვენი საზოგადოების საკმაოდ სოლიდური ნაწილი, ყოველ მე-3 ადამიანი, ამიტომ ჩვენ გვჭირდება ისეთი ეკონომიკა, სადაც საზოგადოების ყოველი წევრი იგრძნობს მის ჩართულობას და მაღალ კორელაციას ეკონომიკის ზრდასა და მის პირად კეთილდღეობას შორის. პირობითად თუ შენდება ცათამბჯენი 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო დავუშვათ ბათუმში იქნება თუ ნებისმიერ საქართველოს სხვა ქალაქში, აქედან ადგილობრივი მცხოვრებს
რას იკეთებს შემოსავლების მხრივ, დასაქმების მხრივ, კეთილდღეობის მხრივ, ცხოვრების სტანდარტის გაუმჯობესების და რიგი სხვა პარამეტრების მხრივ, თორე შეიძლება ისე იყოს, რომ რაღაც კეთდება და შედეგს ვერ ვნახულობთ. ახლა ჩვენი ძირითადი აუდიტორია არის ქართულ ენოვანი, ვინც და შევახსენებ ცნობილ პასაჟირის ქართული ფილმი პირველი მერცხალი, როდესაც ინგლისელები რო იტყვიან თავით თამაშის გაკვეთილს უტარებიან ქართულ ფეხბურთელებს და ესენი მხოლოდ თვალსადევნებენ, იმიტომ რომ ესე იგი მათთვის შედარებით უცხოის ხილი არის და ეგ უნდა მეთქვა, ხომ მხოლოდ მეთვალყურეებად რჩება დიდი ნაწილი მოსახლეობის იმ თქვათ მცირე წარმატებების, რაც შეიძლება ვიღაცას კონდეს კონკრეტულ ჯგუფს, ბიზნესის ან კონკრეტულ პირს. სვენელს შეგახსენებთ, გავერთე ძალიან და ესეც იქნება ალბათ მთელი გადაცემის განმავლობაში ბატონ სოსო არჩვაძეს ვესაუბრებით დღეს, ის გახლავთ ეკონომიკის დოქტორი და ვლაპარაკობთ ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, მოვიწვია ბატონი სოსო დღეს იმ საბაბით, ასე ვთქვათ, გამოვიყენე ეს გუშინდელი შეხვედრა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრთან, ის შეხვდა ეკონომიკის დარგის სპეციალისტებს და დამაინტერესა ის თუ რა გაიგეს მონაწილეებმა, იქ რა ვთქვათ, რა ტიპის მსჯელობა იყო. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, 2988327. ერთი მსმენელი გვყავს ბატონო სოსო უკვე ხაზზე, მივესალმოთ, დილამშვიდობის. გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა ბატონო სოსო. ბატონო სოსო, მე თქვენთან ეს კითხვა მაქვს. იმის გამო რომ ეკონომიკის მინისტრი არის ქალბატონი თურნავანათია, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მან უკვე უნდა მიიღოს, როგორც იტყვიან, სწრაფი ზომები იმასთან დაკავშირებით, რომ ის ქობულიასავით საქართველოში ახალი ჩამოსული არ არის და მისთვის გაურკვეველი არ არის თუ რა ხდებოდა საქართველოს ეკონომიკაში იმ ნეოპოტისტურ კორუმპირებულ სიტუაციიდან, რომელმაც სახელმწიფო ამ დონემდე მიიყვანა, რა 2007 წლის 12 წლის შემდეგ რაც ნაცნობები მოუშორდა და ჩაუდგა სათავეში მილიარდელი, მულტიმილიარდელი, რომელსაც ჩამოყვენ მულტიმილიონერები რუსეთიდან, ისევ მონოპოლისტები, პრაქტიკულად სრული პასუხისმგებლები არიან იმაზე, რაც ხდება საქართველოში. იმიტომ რომ ევროასოციაციის ხელშეკრულების შემდეგ ცოტამდე 2 მილიარდამდე ნატოს ქვეყნების ინვესტიციები ჩააგდეს სახელმწიფოში და გააძევეს უკან, როდესაც როგორც კი გახდა შრომის კოდექსი მორგებული იმ ქვეყნის ბიზნესმენებისთვის. კითხვა რომ დასვათ ბატონო. სახელმწიფო ბიზნესი არ შემოსულა ჩვენთან. და როგორ შეიძლება ითქვათ, ეხლა გინდათ ატეხილის აზიოტაჟი რომ ნატოს ჩვენ არ ვუნდივართ, ნატოს ჩვენ არ ვაინტერესებთ, ნატო ჩვენ გვატყუებს ყველაფერს, სულს გვტენის, ფულს გვაწერავს, პლუს ამას კიდე 400 მილიონს, მე სადამდე გაიზრდება არ ვიცით და ჩვენ როცა ეკონომიკურად ესეთი სუსტები ვარ და მომაკვდავიერების ქვეყნების ხუთეულში ვარ ჩარჩენილი მესამე წელი, ის არის 400 მილიონი ლარი, ისა დოლარი, რაც უნდა გადავხადოთ ნატოს, როცა ჩვენ ამ ფულით შეგვიძლია რაღაცნაირად ეკონომიკა ამოვხაჭოთ. ეს არის თუ არა იმ პარტიის ბრალი, რომელმაც ჩვენგან მოითხოვა მანდატი პარლამენტარობის, რომ ჩვენ წავალთ ევროპაში, ნატოს ქვეყნებში, ადრე გვეუბნებოდა და ინვესტიციებს ჩამოვდან ზუსტად ისე როგორც ეს გააკეთა თურქეთმა, იმიტომ რომ ჩვენ ასპირანტი ქვეყანა ვართ და გვეკუთვნის და არაფერი არ გაუკეთებია სააკაშვილი ბლოკერის დევნის გარდა, პრაქტიკულად ისეთი დღეს გვეუბნება რომ აღარ გვინდა ნატო და გადაგვაჩეს ნეიტრალიტეტი, სადაც ნატოს ქვეყნების უმრავლესობა ფულს არ ჩადებს, იმიტომ რომ ნეიტრალიტეტი ეს არის ნაკლები პასუხისმგებლობა საკუთარ ბიზნესთან მიმართებაში, რა. თქვენ როგორ გონიათ, ეს ალიანსირებული და ორკესტრირებული ქმედებაა პატრიოტ ალიანსის დღევანდელ ოლიგარქის პარტიასთან ერთად, რომ ჩვენ დასავლურ ღირებულებზე თქვათ ხავერდონად უარი გავიგეთ, დიდი მადლობა, მოთმინებით, გელოდებით ხოლმე, რომ დაასრულოთ, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენი მოსაზრების მოსმენა. მოდით ასე ვთქვათ, საგარეო კურსი ქვეყნის და ეკონომიკა. ეს უფრო პოლიტიკური განცხადება იყო მსმენელის ვიდრე იმას აქვს თავისი პოზიცია და შეფასებები. რა თქმა უნდა. მე მაინც მინდა დავუბრუნდე აი გუშინდელ გამოსვლას და ისე პარალელი გავავლო წინა მინისტრების პოლიტიკასთან შედარებით. ქალბატონ ნათია კარგად იცნობს ეკონომიკას,
არ მომერიდება თქმა გაცილებით უკეთესად ვიდრე მისი წინამორბედი მინისტრები ამ თანამდებობაზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს საკმარისი არ არის. წინამორბედი მინისტრებისგან განსხვავებით, რომლებიც ექსპერტებს, ამ დარგის სპეციალისტებს იწვევდნენ თავიანთი წარმატების თუ გასატარებელი ღონისძიებების პრეზენტაციაზე დასასრებად, ქალბატონ ნათიამ ექსპერტებს დაუძახა გარკვეული რჩევისათვის, რეკომენდაციებისათვის, წინადადებების შემოთავაზებისათვის და ეს ერთჯერადი აქტი არ იქნება, მას ექნება სხვადასხვა ფორმატში გაგრძელება. ესე იგი, რას ნიშნავს? ის გრძნობს პასუხისმგებლობას და ეს პასუხისმგებლობა უნდა სურს, რომ გაუნაწილოს საზოგადოების იმ ყველაზე კომპეტენტურ პირებს, რომლებსაც ხელისუფლებად გარკვეული საქმიანი რეკომენდაციების მიცემა. ახლა რაც შეეხება საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, საქართველოს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები აქვს 130-ზე მეტ სახელმწიფოსთან, მათ შორის ევროკავშირთან დადებული აქვს ყოვლისმომცველი ხელშეკრულებები ევროგაერთიანებასთან, პირველი ვიყავით, რომლებმაც გარის გამოსატყვის კაიგაგებით და ჩინეთთანაც გააფორმა ანალოგიური ხელშეკრულება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიყოთ მისაბაძი მაგალითი სხვა ქვეყნებისათვის ეკონომიკის გახსნილობის, ლიბერალიზაციის და უცხოური კაპიტალის საქართველოს ქვეყანაში შემოსვლისთვის კომფორტული გარემოს პირობების შექმნისათვის ბიზნესის სამოწყების მხრივ doing business-ის რეიტინგებში საქართველოს ერთ-ერთ მოწინავე ადგილს იკავებს ბოლოს წლების მანძილზე. ამიტომ რამეს თქმა, რომ ესე იგი ჩვენ რამე კურსს ვცვლით ამ მიმართულებით გამორიცხულია. პირიქით ჩვენ ვცდილობთ მოვახდინოთ მრავალვექტორული განვითარება ეკონომიკის, თუმცა ჩვენი პრიორიტეტული პოლიტიკური ესა დასავლეთი, ევროკავშირი, ნატო. ბიზნესის წამოწყების კუთხით მართლაც აი ეს პირველი ნაწილი, რაც შეეხება ბიუროკრატიულ და ასე ვთქვათ, ფორმალურ ამბავს, მართლაც არის გამარტივებული საქართველოში და ამაში ყოველთვის ასე ვთქვათ, შესაშური შედეგებია, თუმცა რა ხდება მერე სოსო? თუკი ჩემთვის ადვილია რაღაც ბიზნეს საქმიანობის წამოწყება, ჩემთვის მოქალაქისთვის, რა მემართება მე არ ვემხრობი ხოლმე იმ თეორიებს, ესე რომ იციან ზოგი თulis რომ ვთქვათ ქართველები რაღაც განსაკუთრებულად კარგები ვართ ან განსაკუთრებულად ნიჭიერები ან განსაკუთრებულად უნიჭოები. მე ვთვლი რომ იგივე პოტენციალი არ შეიძლება ესე შედარება ხალხების ხოლმე ქვეყნების მიხედვით არსებობს არ შეიძლება ესე ვთქვათ დააბრალო რაღაც ვთქვათ თელს მოსახლეობას, მაგრამ მე ვთვლი რომ არასაკმარისია პირობები, სწორედ თანაბარი პირობები ყველასთვის რომ აკეთონ ბიზნესი. წამოწყება ვიცით რასაც გულისხმობს, ხომ? იმ პირველ ეტაპს, როცა შენ არეგისტრირებ შენს ბიზნესს. მერე რა ხდება, აი რა გონიათ? რამდენიმე ფაქტორს რა არ ყოფნის და რატო არ ვითარდება, ესე ვთქვათ. არ ყოფნის კომპეტენტურობა, პასუხისმგებლობა და არ მომრიდება შეიძლება ცოტა ხმამაღლად გაისმას, მაგრამ სახელმწიფოებრივი ცნობიერება იმისა, რომელიც უნდა გამოხატოს საჯარო მოხელემ თავის მიერ დაგავებულ თანამდებობაზე. მან უნდა იცოდეს, რომ ის არის არა მარტო გასამრჯელოს ჯამაგირის ეს რა ვიხმართ ხელფასის მიმღები, არამედ მის უკან დგას სახელმწიფოებრივი ინტერესები და ის უნდა ცდილობდეს სახელმწიფოებრივი ინტერესების გატარებას. აი ეს მომენტი არის ერთ-ერთი სუსტი ადგილი და შეიძლება ეს სამხედრო ტერმინოლოგიები ვიხმაროთ, ჩვენი არიერგარდი, უკაცრავად ავანგარდი საკმაოდ წინწავი და ძირითად საბრძოლო შემადგენლობასთან შედარებით და აი ეს ლუფტი, როიტყვიან სერიოზულ პრობლემებს ქმნის ჩვენ ეკონომიკის სწრაფ განვითარებაში. ხო, ეს სწორედ თქვი რომ ეკონომიკის ცოდნა არ არის საკმარისი იმისთვის რომ შესაბამისი და მართებული გადაწყვეტილებები მიიღო ეკონომიკის სფეროში იმისთვის რომ ხელი შეუწყო მის განვითარებას და ძალიან სწორად არ არის გადაჭარბებული და ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის სახელმწიფოებრივი ცნობიერება ახსენეთ თქვენ და ეს ყველაფერს გულისხმობს და მოიცავს და არანაირად არ არის მაღალფარდოვანი გეთანხმებით. სოსო არჩვაძეა ჩვენი სტუმარი და კიდევ ერთი მსმენელი გვირეკავს ბატონო სოსო დილამშვიდობის. გამარჯობა. ო, შემთხვევით ახლა ჩავრთე და დიახ, გისმენთ. უბრალოდ იცით რაღაცა პრობლემები უნდა დაისახოს ალბათ. აი ბატონ სოსოს გამოსვლაშიც ვერ ხედავ იმ რაღაც იმედს. ცოტა რიხიანი გამოსვლა ალბათ უფრო კაი იქნებოდა მოსახლეობისთვის ამ ეკონომიკის საკითხის ირგვლივ, რომ რა ეშველება ამ ჩვენ ეკონომიკას. მე გადავხედე ქალბატონ თურნავას შესახებ, ვიცი, ათასობით ჰექტრები და ბინები და მე არავის არ უთვლი ფულს, მაგრამ
ვიცი, რაღაცა ეს მონოპოლიები ხო, როგორც სმენია, კითხულობ ხოლმე გაზეთებში სტატიებს, არიან ფირმები არ ახდევინებენ გადასახადებს, რაღაცები ხდება, ლოიალურად ევხრობიან გარკვეულ ფირმებს, თვით კომპანიებს. აი გასპრომთან დაიდო რაღაც ხელშეკრულება აზრი არა ვართ რა ხდება, რამდენს ვიხდით, როგორ ვიხდით. ვიცი, კონე ეს რიტორიკული კითხვებია, არაფერი არ ეშველება ჩვენ ეკონომიკას. აი თქვენს პირად გამოცდილებაზე რომ ბრძანოთ, აი როგორ ხართ? ანუ შეიძლება დეტალები არ გითხრათ, მაგრამ რამე იცვლება თქვენთვის, ან როდის შეიცვალა თუ შეიცვალა, ეს მაინტერესებს. პირადი იზრდა შეიძლება უკეთესიც იყოს რაღაც გაგებით, ვერ ვიტყვი რომ უკეთესია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ პირადზე არა ლაპარაკი, ხო, ყველანი ვხედავთ სიტუაციას და ვითარებას რა მთლიანად ატმოსფეროს. ფაქტია რომ ხალხი გარბის ქვეყნიდან. დიახ. რაღაც შედეგებით უნდა უყუროთ რა და მესმის ხომ, ამიტომ მკითხეთ, ხომ. ხა 20 წელი ადამიანი იცნობს ეკონომიკას, ხო, რო იცნობს მით უარესი ალბათ ჯობი არ იცნობდეს. და მოვიდეს და აი ესეთი ცინცხალი, ასე ვთქვათ, გარკვეული ფაქტებს უფრო დაინახავდა ალბათ, ვინც არ იცის რა ხდება, უფრო თვალში მოხვდებოდა ის პრობლემები, რაც არსებობს, მაგრამ ალბათ ეს მაინც რაღაცა ხო პოლიტიკასთანაა კავშირში და პოლიტიკის გარეშე ეკონომიკას არაფერი ეშველება. ეს მინდოდა მეთქვა მაინც აზრი. კი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ ზარისთვის. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, ეკონომიკურ მდგომარეობაზე ვლაპარაკობს დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ეკონომიკის დოქტორი სოსო არჩვაძე. მასთან და თქვენთან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას. იმედს ვერ ვხედავ და რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა. ნიჰილისტური განწყობა მე ვერ დავეთანხმები ახლა. ერთი რამე არის რომ ეკონომიკა აი რაში ვერ დაეთანხმება. აი რაში და ეკონომიკა არ არის თქვათ ის ილუზიონისტის ნომერი, რომელსაც შეუძლია შავი ცილინდრიდან ყურებით კურდღელი ამოიყვანოს და ეს დაანახოს. ეკონომიკაში წარმატება მიიღწევა ევოლუციურად, ესე გარკვეული ნაბიჯ-ნაბიჯ ღონისძიებების გატარების შედეგად. მე შევახსენებ სმენელს იმას ვინც დარეკა და ზოგადად რომ ჩვენ გავიწყდება ის ვარდნა კატასტროფული მდგომარეობა, რაშიც საქართველოს ეკონომიკა აღმოჩნდა 90-იან წლების დასაწყისში. მაშინ ჩვენ ვარდნის, რო იტყვიან, გაუხსნელი პარაშუტით ვარდებოდით 71 თვის მანძილზე, თითქმის 6 წელიწადში. გვახსოვს, კი. ესე იგი, რას ნიშნავს ესე, რომ ფაქტობრივად ყოველ თვეს ეკონომიკა უკან მიდიოდა და როცა შევწყვიტეთ ვარდნა, აღმოჩნდა, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან შედარებით ყველაზე მაღალი, ესე იგი, ყველაზე მძიმე ვარდნა ქონდა ჩვენ. ეკონომიკა დავიდა იმის მეოთხედზე, რაც ქონდა 1988 წელს. შედარებისათვის გავაკეთებ, პოლონეთმა და ესტონეთმა ეს ვარდნა გაიარეს, მაგრამ მათი ვარდნა 2 წელიწადს არ გასცილებია, ჩვენ 6 წელიწადი. გადაწყვეტილებები მიიღეს დროზე, დიახ. კი. ხო და ასეთ პირობებში იქიდან კანიონიდან ამოსვლა უფრო რთული და მეტ დროს მოითხოვს, ვიდრე შედარებით მაღალი, ესე იგი, წერტილიდან. თანაც ახლა ის თქმა მინდა კიდევ ეკონომიკაში გარკვეული პროგრესი აშკარად არის, მართალია წეგან მახსენე რომ მოსახლეობის ერთ სულზე მთლიანი ეკონომიკის მთლიანი მოცულობა ჯერ ვერ გავიდა 30 წლის სინამდვილე დონეზე, მაგრამ იმის გამო რომ მოსახლეობა შემცირდა ქვეყანაში, მოსახლეობის ერთ სულზე დღეს უკვე გვაქვს იმაზე მეტი მთლიანი შიგა პროდუქტი, ვიდრე ეს იყო 99-ში. მართალია ის არათანაბრად არის გადანაწილებული და საქმე იმაშია, რომ ჩვენ მოვახდინოთ მეტნაკლებად ამ განსხვავების შემცირება სამუშაო ადგილების შექმნით იქ, სადაც ყველაზე დაბალია შრომის წარმომავლობა. სად არის ეს დარგები? ეს არის აგრარული სექტორი. ჩვენ აგრარულ სექტორში 2 თოხის ნაცვლად 5 თოხი კი არ უნდა მივცეთ, რომ დასაქმება გავზარდოთ. არამედ ახალ მეცნიერულ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული აგრარულ სექტორზე კიდე მოგცემთ საშუალებას გადაცემის მეორე ნაწილში კიდევ რომ ბრძანოთ, მსმენელი გველოდება, მოვუსმინოთ ახალ ამბებამდე წუთი დაგვრჩა და შემდეგ გავაგრძელებთ და ერთად უპასუხებთ. გამარჯობა, გისმენთ. მივესალმებით თქვენ სტუმარს. მე მაქვს ესეთი კითხვა. გადამდგარი პრემიერ-მინისტრიდან დაწყებული დავიწყებდი. გვახსოვს ასეთი ფაზები. ხალხო, დღეს მართალია გაძვირდება საწვავი, გაძვირდება პროდუქტი. აი მე ძირითადად საწვავზე მაქვს საუბარი, თორემ ბევრ რამეზეა ეს ფრაზა. აი მაგალითად თქვა დავიღოთ ავტომობილის გაზი, რომელსაც მე ვსარგებლობ. ლარი და 15 ღირდა და უცებ გახდა ლარი და 45 ღირს დღეს.
პრემიერ-მინისტრს უცად ეს სიტყვები გითხრა, მართალია ხალხო დღეს ეს თქვენ ჯიბეზე ცუდად აისახება, მაგრამ მომავალში ეკონომიკა გაძლიერდება და მე ეს თქვენ კეთილდღეობასაც დაეწყობა. რა შეიცვალა ქალბატონო ნინო, იმ გაზით დღეს იმ გაძვირებულ გაზს ხმარობს. არაფერი არ აისახა. ან თუნდაც ეს ტაქსის ლიცენზიები რო გაგვაკეთებიათ, ამდენი ფული წავიდა. ან ის ფული რაც მოხმარდა, 2 დღის წინ ისე მწარეთ ჩავარდი გდანის მეტროდან, იამაში მანქანა შვილებს ვიწავარ, 2 შვილს ვიწავარ, მატორი გამიხდა გასაკეთებელი. 1000 ლარის მატორი დამიჯდა. კი ბატონო, ჩვენ ვიხარჯებით ეს ხალხი, ამდენ ხარჯს ვწევ, ეს ყველაფერს გვიძინო, მაგრამ სადმითის ელემენტარული ეს ფული ან გზები კეთდებოდეს, ან იცვლებოდეს. სურათი არ იცვლება, საერთოდ არაფერში არ იცვლება. ლარი ისე უფასურდება. საწვავი ყოველდღურად იზრდება და აი რა მუღამი აქვს, რომ გადასახადებს გვიძირებენ, საწვავი სიგარეტის ადავარდა, სიგარეტის ფასი. აი ამით რა შეიცვალა, თორემ კარგი. ვიხდით გაზრდილ ფასებს ყველაფერში. აზრი დიდი მადლობა ამ ზარეს. ჯიბერს ისქელებენ, მეც არაფერს. ხალხი ხვდება ამდენს, ვინც ვერ ხდება ის ალბათ გონება ჩრუნგია. ვინც ამდენს მივაყენებ, ნუ რა შევროწყობას გეთანხმებით. დიდი მადლობა. ხო, შევეცადოთ, როგორც არ უნდა გავცხარდეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ზარისთვის და ერთი საკითხი იყო, რომელიც წინამსმენელმა ახსენა, ეს იყო ლოიალურობა დიდი კომპანიების მიმართ და ნუ პირიქითაც ამის ეს ტრადიცია გრძელდება და ამას ჩვენ ვერ უარყოფთ მოყოლებული 90-იანი წლებიდან. დიდი ბიზნესები რაც არის ამ ქვეყნისთვის დიდი თორემ ხო ისე რა ვიცი რაც არის როგორც წესი ასე ვთქვათ გადაბარგდება ანუ ხელისუფლებისკენ ეს არ მოიშალა რომ იტყვიან ესეც აჩვენებს კიდევ და კიდევ იქ ვთქვათ ვიღაცისთვის გადასახადის პატიება ეხა იყო ხო ვთქვათ ინფორმაცია შემდეგ გაბრაზება ასევე ვიღაცაზე ან იგივე პირზე ვისაც ერთხელ ვაპატია და ვთქვათ მართველი პირი იქნება თუ ვინც იქნება როგორც წესი ამას ლიდერი წყვეტს დღემდე ასე ვართ ასე ვცხოვრობთ ამ ქვეყანაში აი ამ ყველაფერზე ილაპარაკეს მსმენელებმა ეხლა თქვენ ნუ ეხლა ეს არის ზოგადად მსმენელის რეაქცია დამოკიდებულება იმ ყოველდღიურობისადმი იმ ეკონომიკისადმი რაშიც მას უხდება ცხოვრება მოძრაობა, მუშაობა, შემოსავლის მიღება. აღმოსავლური ანდაზა 1000 ჯერაც რო გაემეორო სიტყვა ხალვა, ამით პირში სიტყვის გემოს ვერ იგრძნობა. რაც არ უნდა პროპაგანდა, აგიტაციით ჩვენ დავიწყოთ, ვთქვათ, თანხაც გამოყვეს აი წარმატებების გაპიარებისთვის ბიუჯეტიდან. ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანი ამით ვჟელობს იმის მიხედვით მაცივარს რო გამოაღებს, რამდენად არის ის სავსე და რამდენად აკმაყოფილებს ის მის მოთხოვნილებებს. აქ ერთ ასპექტს გავაკეთებთ ყურადღებას, რომ ჩვენი პრობლემა ის კი არ არის რომ ფასები იზრდება, ხლა ფასები მსოფლიოში იზრდება, ზოგადად ტენდენცია ესეთია და მთელი სასაქონლო საბაზრო ურთიერთობების ისტორია ეს ფასების ზრდის და ინფლაციის ისტორია, მაგრამ პრობლემა არის ის მაღალი ფასები კი არა, არამედ დაბალი შემოსავლები. შემოსავლების დაბალი მყიდველობა თუნარიანობა. თორე ფასები მაგალითად შვეიცარიაში 6 ჯერ უფრო მაღალია ვიდრე ავღანეთში, მაგრამ არც ერთი მსმენელი არ დარეკავს და არ იტყვის, რომ მირჩევნია ვიცხოვრო ავღანეთში ვიდრე შვეიცარიაში, იმის გამო ფასების შედარებით საშუალო დაბალია. ამიტომ ფასების მატება ეს თავისთავად არ არის მხოლოდ უბედურება და ნეგატიური მოვლენა. ის შეიძლება უკავშირდებოდეს ბევრ სხვა პოზიტიურ ფაქტორსაც, მათ შორის ცხოვრების ხარისხის, უსაფრთხოების, ეკოლოგიის და რიგი სხვა ფაქტორებს და ეს მომენტიც არის გასათვალისწინებელი. თუ ჩვენ გვინდა თანთონებით მივახლოვდეთ ევროპას, ჩვენ როიტყვიან, უნდა შევეგვიოთ, უნდა გავითვალისწინოთ ის მოსაზრება, რომ ფასებიც ასევე მოსალოდნელია, მეტნაკლებად გაიზარდოს, მაგრამ არც ეს ჩვენი მსმენელი გააპროტესტებდა შემოსავალი რომ ეზრდებოდა. თავარი აქცენტი უნდა გადავიტანოთ შემოსავლების ზრდაზე, რომ შემოსავლები წინ უნდა უსწრებდნენ ფასების ზრდას. აი ეს როიტყვიან, თავარი აქცენტი უნდა კონდეს გარანტირებული. და ხელისუფლების ამოცანა სწორედ ეს არის შექმნას ისეთი ადგილები, რომლებიც ადამიანებს მისცემს საშუალებას მიიღონ იმდენი შემოსავალი, რომ გაძვირებული მომსახურება იქნება თუ გადასახადი შედარებით უმტკივნეულოდ გადაიხადო. აი ამას ეს უნდა მოვთხოვოთ ხელისუფლებას სამუშაო ადგილების შექმნის, ეკონომიკური პოლიტიკის გატარებისა და რეფორმების თანმიმდევრობაში. მეორე ასპექტი იყო რამდენად როიტყვიან ეფექტიანად იხარჯება საბიუჯეტო სახსრები. ვერცეთი ჩვენგან დაწყებული ეკონომიკის მინისტრი დამთავრებული ვერ დაედებს გულზე ხელს და ვერ იტყვის რომ ეს ყველაფერი არის მაღალ ეფექტიანად. რა თქმა უნდა ადგილი აქვს არ ეფექტიან ხარჯვას ხშირად დაგვიანებით მაგალითად გასულ წელს თითქმის 130 მილიონი ლარის სახსრები იქნა უთვისებელი ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რაც ნიშნავს თითოეულ ლარს აქვს თავისი მულტიპლიკატორული ეფექტი, რომ იქ დაბანდებული 1 ლარი იქნება 100 ლარი თუ მილიონი ლარი
დამატებით ღირებულებას ქმნის მომიჯნავე დარგებში, იმ დარგებში, რომლის პროდუქციაც უნდა გამოიყენო. და ასევე ინფრასტრუქტურის განვითარება კიდევ დამატებით ეფექტს იძლევა, რა თქმა უნდა. და ჩვენ გექნებოდა გაცილებით მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპი, ვიდრე მივახციეთ ჩვენ ეს თანხები ბოლომდე აგვეთვისებინა. ჩვენ ტირით და წუწუნებთ იმაზე, რომ ინვესტიციები შეგვიმცირდა და ბიუჯეტით, კანონით გათვალისწინებული სახსრები რაც არის, იმას ვერ ვითვისებთ. ხლა რა პირით უნდა მოვთხოვოთ უცხოელს, რომ შემოიტანეთ თანხა დაამატე, რაც უკვე გვაქვს თანხები მობილიზებული და იმის ათვისებას ვერ ვახდეთ. აი ამაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი და მეტი პასუხისმგებლობა უნდა გქონდეთ მოვთხოვოთ იმ პირებს, რომელთა ნაკლებ კომპეტენტურობაზე თუ რიგ სხვა მიზეზთა გამო ეს დავალება, ეს კანონი სახსრების ათვისება ბიუჯეტიდან ვერ სრულდება. ხო, სახსრების ხარჯვა და ერთი რამ არის კიდევ თვალსაჩინო, აი დათვლაც არ სჭირდება, ის რომ ხარჯების აი ნაწილი, რაც ვთქვათ შეეხება, ესე ვთქვათ საჯარო უწყებების ხარჯებს და თანამდებობის პირების მიერ დახარჯულ თანხებს, იქნება ეს ასევე ავტომანქანების რაოდენობა, მათი ცვლის სიხშირე, ავტოპარკის ცვლის სიხშირეც ესეც არის ხოლმე რაღაცნაირად ხან ფერს მოიმიზეზებენ და ხანაც საწვავს თუ რაღაცა და ასე მთელი ავტოპარკი გამოიცვლება. ეს შესანიშნავია იმ ავტომობილების იმპორტიორი კომპანიისთვის დარწმუნებული ვარ, ასეთი შეკვეთები წარმოდგენილი მაქვს, რომ ზეიმი აქვს ამ დროს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რისი თქმა მინდა, ქვეყნის ხელისუფლება და არა რაღაცა სოციალისტური და რაღაცა საფუძვლებით ვამბობ ამას. მემარცხენული ასე კატეგორიულად, მაგრამ არ შეუსაბამოა იმ ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობასთან, მოსახლეობის უდიდესი ნაწილის მდგომარეობასთან. მე არ ვიძახი, რომ ქვეყანა არ უნდა იყოს კარგად წარმოდგენილი და ცუდად უნდა გამოიყურებოდეს, მაგრამ აქაც არის გადამეტება და გადაჭარბება, ადამიანები შესანიშნავად ადაპტირდებიან ხოლმე, როცა უმაღლეს თანამდებობებზე არიან და მე ვთვლი, რომ მართლაც გადაჭარბებულია ის ხარჯები, რაც ხმარდება ამ უწყებებს, გარკვეულ სერვისებს და არის აი თუნდაც აი ძალიან თვალში მოსახვედრი, ეს არის ავტომანქანების აი რაღაც ხშირად არის ხოლმე ტენდერი ცხადდება და მთელი პარკი იცვლება. დარწმუნებული ვარ, ამის ტექნიკური საჭიროება არ არის. ვანოსოსო, თქვენ ახსენეთ პოლონეთი და ესტონეთი. მე შორს ვარ აზრისგან, რომ რაღაც ვთქვათ იდეალური მდგომარეობის ქვეყანა არ არსებობს და იდეალური ეკონომიკის ყოველთვის არის პროცესი, ყოველთვის უკავშირდება პოლიტიკას, მსმენელმაც ახსენა და მართლაც ასეა, ყოველთვის უკავშირდება პოლიტიკურ ნებას და სხვათა შორის ყოველთვის არ უკავშირდება ეკონომიკური წარმატება ამ დარგში რეფორმების გამტარებლის და გადაწყვეტილების მიმღების ეკონომისტობას ან ეკონომიკურ ცოდნას. აი ეს არის შეიძლება პარადოქსულად ჟღერდეს, თქვენ ბრძანეთ, რომ აი მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკა იცისო და ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს ცოდნა არ არის საკმარისი, არათუ საკმარისი შეიძლება გადამწყვეტიც კი არ იყოს. რადგან სახელმწიფო არ არის ბიზნესმენი, ის არ აწარმოებს, ასე ვთქვათ, ის არ რთული საჯარო უწყებებს, ვთქვათ, ის არ ქმნის სამუშაო ადგილებს, ის ქმნის პირობებს. და ის უნდა იყოს მაკონტროლებელი ამ პირობების თანაბრად დაცვისა ყველა მოქალაქისთვის, ყველა ფიზიკური, იურიდიული თუ იურიდიული პირისთვის. ეს არის, თქვათ, მთავრობის ხელისუფლების დანიშნულება. და ალბათ ესეც არის ახსნა, როცა ამას უზრუნველყოფ, როცა კორუფციას და ჩვენ ვიცით, რომ მაღალი დონის კორუფცია პრობლემა და გამოწვევაა ქვეყანაში, ამას არაერთი ანალიტიკოსი და დამკვირვებელი აღნიშნავს. რატომ ვერ გადავაბიჯეთ ამას? ხო, ესტონეთი რატომ ახსენე? იქ ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური რეფორმების შესახებ გადაწყვეტილებები ისტორიკოსმა კაცმა მიიღო, სხვათა შორის პრემიერ-მინისტრმა მათმა, რომელმაც შეიყვანა კიდეც ეს ქვეყანა ნატოსა და ევროკავშირში. და აი აქ მინდა ვეძებოთ გასაღები და პასუხები. ბოდიში რაღაცა ხანგრძლივად გამომივიდა საუბარი. რეტყვია ერთგვაროვანი ცალსახე პასუხი აქ საკმაოდ რთული იქნება, მაგრამ აი თქვენს მაგალითს დავესესხები და რო ახსენეთ ესტონეთის ხელმძღვანელი ისტორიკოსი, მას კარგად ჰქონდა გაცნობიერებული თავის ქვეყნის წარსული, მენტალობა, დამოკიდებულება მეზობლებთან, ის თქვათ გამოცდილება მწარე და თქმილი, რაც აი ამ ისტორიის მანძილზე დაუგროვდა და შესაბამის გადაწყვეტილებებს ამის საფუძველზე იღებდა. ანუ ისევ და ისევ გავდივართ იმ ცნებაზე, რომელიც შესაძლოა ჩვენ ვახსენეთ, სახელმწიფოებრივი ცნობიერება. ეკონომიკა არის საზოგადოებრივი ცხოვრების უმნიშვნელოვანესი, მაგრამ არა ერთადერთი სფერო.
ჩვენ არ გვინდა ისეთი ეკონომიკა, რომელიც მსხვერპლად შეიწერავს ადამიანთა თავისუფლებას, პერსპექტივას, თქვათ რაღაც მიზეზთა გამო. ჩვენ გვინდა ჰარმონიული განვითარება, სადაც ეკონომიკას თავის ადგილი ექნება, სოციალურ თავისუფლებას, სამართლიანობას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უნდა იყოს ჰარმონიაში და ამის გასატარებლად, ანუ პოლიტიკური ნების დირიჟორისათვის სრულებითაც არ არის მხოლოდ წმინდა ეკონომიკური განათლება. ის შეიძლება იყოს სოციოლოგი, შეიძლება იყოს ფილოსოფოსი, შეიძლება იყოს ბიოლოგი და ასე შემდეგ. ამიტომ მე ამ შემთხვევაში, რადგანაც ვახსენე ეკონომიკის მინისტრი, დღეს სპეციფიკური ამოცანები დგას კონკრეტულად ეკონომიკის დარგის წინაშე. ამოცანა არის კონკრეტულად გადასაწყვეტი, რომ ჩვენ მივახცევთ შედარებით ზრდის მაღალ ტემპებს, რა რესურსები შეგვიძლია ამ მხრივ გამოვიყენოთ და როგორ დავძლოთ ის უთანასწორობა, ის მასშტაბური სიღარიბე, რაც ასე რომ იტყვიან თვალშისაცემია ჩვენ საზოგადოებაში. გეთანხმები და მსმენელი გველოდება, სოსო, მოდით ვნახოთ რისი თქმა სურს. თუ შეიძლება. აღარ დაგველოდა 2-988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ გარკვეული ცოტა დიდი დრო არ დაგვრჩა დასრულებამდე საუბრის. როცა გადაწყვეტილებებზე ვლაპარაკობთ, მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე, აი ისეთზე, რომელიც ქვეყანას გადაახტუნებს იმ ბარიერს, რომლის მერეც დიდი გზა და ბევრი გამოწვევა, მაგრამ რაღაცნაირად უკვე ზურგი გაქვს. გულისხმობ, თქვათ, აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ქვეყნებისთვის ევროკავშირის და ნატოს, ასე ვთქვათ, საზღვრის გადალახვას და შესვლას ამ ოჯახებში. მე კიდევ ვთქვათ რაღაც უფრო დამცავი და რაღაც გიჩნდება ხომ ადამიანს რომ არ წაიქცე წინსვლა და ტემპი უკვე რა თქმა უნდა არის დამოკიდებული მნიშვნელოვანწილად იმ ქვეყანაზე, იმ ქვეყნის ხალხსა და ხელისუფლებაზე. ეს იმ ტიპის გადაწყვეტილებებია ბატონო სოსო, სხვაჩვენს ნიშანდობლივი იყო, ხა ვერ შევამოწმებ ჩვენ დეტალები, არ ვიცით შინაარსით, მაგრამ წინა ეკონომიკის მინისტრმა ერთ-ერთ საკითხად წამოწია ის, რომ ის ხშირად იყო მოწმე ისეთი გადაწყვეტილებებისა, რომლებსაც უფრო პოლიტიკური მნიშვნელობა ჰქონდა და ნაკლებად იყო, ვთქვათ, სასარგებლო ეკონომიკისთვის და ეკონომიკური პროცესებისთვის. იყო ზოგიერთი, რომელიც პოლიტიკურადაც დამაზიანებელი იყო. ეს მისი შეფასება და მისი მოსაზრებებია. ასევე ისევ გავიხსენოთ ის ქვეყნები, როცა გადაწყვეტილებებს იღებ, რომელიც დღეს შეიძლება ბევრს არ მოეწონოს, მაგრამ შენ დარწმუნებული ხარ იმაში, რომ ამას იღებ სწორედ ქვეყნის განვითარების ინტერესებიდან გამომდინარე და არა ვიღაცის კარნახით. უგულებელყოფით ყველა, ესე ვთქვათ, კორუფციული ინტერესებისა. იმ, ვთქვათ, ჯერ კიდევ გავლენიანი ჯგუფების, რომლებიც საქართველოში არიან და ჯერ კიდევ იყვნენ მაშინდელ იმ ქვეყნებში, რომლებიც ეხლა ნატოს და ევროკავშირის წევრები არიან და ყოფილი საბჭოთა ბანაკის ქვეყნები არიან ასევე საქართველოს მსგავსად. აი ეს არის მნიშვნელოვანი. არა ის, რომ მაინცა და მაინც ყველასთვის სიამოვნო და მისაღები იყოს იმ წუთას ეს გადაწყვეტილება. აი ეს პრინციპული მიდგომა ისევ სახელმწიფოებრივ ცნობიერებამდე მივდივართ, როცა შენ უგულებელყოფ სხვის გავლენას, კერძო ინტერესებს, არ აქვს მნიშვნელობა, როგორი გავლენიანიც უნდა იყოს ეს პირი პოლიტიკურად თუ ეკონომიკურად ქვეყანაში. მსმენელი გველოდება და ერთად გვიპასუხეთ მერე ბატონო სოსო. დილამშვიდობის გისმენთ. ალო, გამარჯობა ქალბატონო, მე ვეთანხმები თქვენს სტუმარს. ბატონო, თქვენ პირველ ნაწილში გადაცემის ახსენეთ, რომ ჩვენ ჩინეთანაც დავდეთ თავისუფალი ზონის ხელშეკრულებაო და გავრისკეთო ეს ახსენეთ და აი მაინტერესებდა აი თავისუფალ ზონებთან, თავისუფალ ვაჭრობასთან დაკავშირებით, ეხლა ისეთი პატარა და განვითარებელი ოი, სამწუხაროა. ხო, აქვე ვიტყვით თავისუფალ ვაჭრობას, რადგან შეეხო ის მსმენელი პრობლემად გამოწვევად რჩება დღემდე DCFTA-ის თავისუფალი სავაჭრო ზონის შესახებ შეთანხმების ევროკავშირის ქვეყნებთან ეფექტიანად გამოყენების საკითხი. ანუ იმ უფლებების და იმ ღია სივრცის გამოყენების საკითხი ქართველი მეწარმეებისთვის, რაც გვაქვს. უკვე გვაქვს, მონი გახსნილი გვაქვს ეს არეალი. ესეც არის ის საკითხი, სადაც შეიძლება გარკვეული სტიმულები სახელმწიფომ მიცეს მოქალაქეებს, იქნება ეს თუ იურიდიულ პირებს, თუ თქვა მეწარმეებს გულისხმობ. კომპეტენციას ეხება როგორც წესი ხშირად. ცოდნას ეხება, რომ რაღაცა არ იცი სათანადო და იმიტომ ვერ იყენებ. აი აქ არის ალბათ სახელმწიფოს როლი. კი, რა თქმა უნდა, და დავიწყებ აი წინა თემით. ესე იგი, ჩვენ კარგ მაგალითს გვაძლევს მაგალითად დღევანდელი ამერიკის ადმინისტრაცია.
პირადად პრეზიდენტი ტრამპი იმასთან დაკავშირებით, რომ პრაგმატული დამოკიდებულება აქვს თავის უახლოეს მოკავშირეებთანაც კი. და ის ლოზუნგი, რომ გავხადოთ ამერიკა კვლავ დიადი, გულისხმობს, რომ პასუხისმგებლობისა და ესე იგი ეკვივალენტური გაცვლა პასუხისმგებლობის იქნება ეკონომიკის თუ რიგი სხვა სფეროების მიხედვით. ამიტომ თავის სახელმწიფოებრივ ინტერესებს წინა პლანზე აყენებს ყველა სხვა პრობლემასთან შედარებით და როინება თანამედროვე იმას აქვთ ეს დამოკიდებულება კონდეს. ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება პარტნიორებთან ყველა მიმართულებით უნდა იყოს მაქსიმალურად პრაგმატული და სახელმწიფოებრივი ინტერესების შესაბამისი. ჩვენ როგორ გამოვიყენებთ იგივე ჩინეთთან იქნებოდა ევროკავშირთან ხელშეკრულებას დამოკიდებული იმაზე როგორ შევძლებთ აი ამ პირობების და უფლებების სარგებლობას. თორე ერთ-იგივე წამალი შეიძლება იყოს წამალის და საწამლავის დოზას გააჩნია, ან კიდევ პურის საჭრელი დანაღმ ერთად დაგვიყვანა შეიძლება როგორც ძალადობის იარაღად იქნას გამოყენებული. ამიტომ ჩვენ უნდა შევძლოთ სწორედ იმ უფლებების და შესაძლებლობების გამოყენება, რაც ამ ხელშეკრულებაში ჩადებული. ჯერჯერობით ახლა ჩვენის პოტენციალი, რაც ევროკავშირთან გაგვაჩნია, არ არის გამოყენებული. ექსპორტი კი იზრდება, მაგრამ ის ხარჯი იზრდება დსთ-ს. კერძოდ გავხსნათ ფრჩხილები რუსეთის ხარჯზე. რუსეთში გადის მეტი ღვინის პროდუქცია, მინერალური წყალი და თუ 2005 წლამდე რუსეთის სილი იყო სადღაც 79-80%, ახლა დავიდა 60%-ზე, მაგრამ მაინც იმ კრიტიკულ ზღვარს, რომელსაც ქვია 1/13, რომ ვაჭრობაში არ უნდა იყოს დამოკიდებული, მაინც ჭრილად გადაჭარბებულია. ამიტომ ჩვენ გვინდა დივერსიფიცირება ევროპის მიმართულებით, რომ შევძლოთ ჩვენი სასაქონლო პროდუქცია თავისი ხარისხით, მიმზიდველობით, ფასით იყოს, ვიტყვიან, საინტერესო ევროპელი მომხმარებლებისთვის. ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ სერიოზულად. და ზრდის ერთ-ერთი სერიოზული ფაქტორი სწორედ ამაში უნდა ვეძებოთ. და ეს კითხვა ჩემ წინა ასე ვთქვათ, აი სმენელის ზარამდე, რომელიც გაწყდა სამწუხაროდ 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. აი ის რაზეც მე ვლაპარაკობდი და მინდა რომ თქვენი პასუხი მოვისმინო, რადგან ჩვენ ერთად ვაკვირდებოდით თელ სამ პერიოდს საბჭოთა კავშირშიც ვიცხოვრეთ. შემდეგ ის პერიოდიც გვახსოვს, ის თავისუფალი ვარდნის პერიოდიც კარგად მახსოვს, რა დამავიწყებს. ძალიან ცუდად დაემთხვა თქვა ისეთ პერიოდს, სტუდენტობის პერიოდ ძალიან დამაზიანებელი იყო ყველასთვის, განსაკუთრებით იმ თაობისთვის, ახალგაზრდები ვინც ვიყავით, რომლებსაც იმ პერიოდში განათლება უნდა მიგვეღო. და ყველა ეს ეტაპი გამოწვევა შეცდომა რაც იყო მსხვილი, წვრილი ასე შემდეგ. ყველაფერი ეს გვახსოვს. რატომ ვერ გადავაბიჯეთ და რატომ მომყავს ისე ვთქვათ ყოფილი საბჭოთა ქვეყნების ვთქვათ საბჭოთა ბანაკის ქვეყნების მაგალითი, რომლებმაც სხვაგვარად მოახერხეს. რატომ ვერ ვთქვით უარი კატეგორიულად აი მავნე მიდგომებზე, რაც სწორედ მე ვთვლი დღემდე, რომ საბჭოთა კავშირიდან და საბჭოთა ტრადიციებიდან მოგვდგამს. ეს არის გაუწიო ანგარიში გავლენიას, გაუწიო ანგარიში იმას, ვისაც ვთვლი, რომ იმ წუთას რაღაცნაირად ბერკეტს ფლობს. არი ფიქრო იმ პასუხისმგებლობაზე პირველ რიგში, რაც გაქვს ქვეყნის წინაშე. მთავარი საკითხი გადაწყვეტილებების მიღებისას დღემდე რჩება მთავარ საკითხად და გამოწვევად ეს მე ვთვლი. და სვა ეს არის, ამაზეა ლაპარაკი, რომ მინისტრი კი არის, მაგრამ პრემიერ-მინისტრი კი არის, მაგრამ თქვათ იმას უსმენს, იმიტომ რომ თქვათ იმის წყალობით არის და ასე შემდეგ. რაღაცნაირი ლოგიკა აქვს ამას, რომელიც არაფრით არ იცვლება და ვერ გაარღვია ქვეყანამ აი ეს მავნე ტრადიცია. აი თქვენ ახსენეთ, თქვენ რამდენჯერმე გავიმეორეთ პოლონეთის და ესტონეთის მაგალითად და შევეცდები უტრირებული სქემით აი ახსნა. მე ვიძახი, ეს არის უნივერსალური სქემა, მაგრამ გარკვეულ ახსნას ხლა ჩვენგან განსხვავებით ბალტიისპირეთში შეცვალეს აბსოლუტურად სტრუქტურები, ინსტიტუტები, მაგრამ პიროვნებებს ნაკლებად შეეხნენ. ჩვენთან პირიქით მოხდა, ესე იგი ფაქტობრივად სახელი შევცვალეთ, მაგრამ ის დაქვემდებარება ვერტიკალი, ეს რაიკომისა და ეს გუბერნატორის ინსტიტუტი ფაქტობრივად იმეორებს იმ გარკვეული ალუზიას ქმნის იმ საბჭოური მართვის მეთოდებთან. და ვიძახით, რომ ახალი პიროვნებები მოვიყვეთ, რა მნიშვნელობა აქვს ძველ ტიკჭორაში თუ ახალ ღვინოს ჩაასხავ, ის რო იტყვიან ვერ ემას იზავს, გახეთქავს. ამიტომ ჩვენ გვინდა არა მარტო თქვათ ახალი პიროვნებები, რომელსაც განათლება დასავლეთში აქვს მიღებული სხვა, მაგრამ სტრუქტურული ცვლილება, ინსტიტუტები, რომლებიც არ იქნებიან
არავითარ ანალოგიაში და მსგავსებაში ძველ საბჭოთა პერიოდთან და ერთ-ერთი რესურსი ჩვენი სწრაფი განვითარებაში სწორედ ამაშიც უნდა ვეძებოთ. და მთავარი საკითხი გარდამტეხი, რაც დღემდე რაღაცნაირად კი ეკონომიკას თითქოს დავშორდით, მაგრამ აბსოლუტურად პირდაპირ კავშირშია. დღემდე რაც აი ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ საკითხად რჩება, აი ახალ ამბებშიც ვისმენდით, ხომ? სასამართლო სფერო, მთავარი საკითხი ამ ქვეყანაში, რომ კანონის წინაშე კი ხშირად იმეორებენ ხოლმე თანამდებობის პირები და ქვეყნის ლიდერები, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორი არ არის დღეს საქართველოში. სამწუხაროდ ჯერჯერობით კანონის წინაშე ყველა თანასწორი. და ეს ქმნის პრობლემას ყველა სფეროში, მათ შორის ეკონომიკის სფეროშიც. და აი ისიც რომ რაღაცა თქვა დაწყება ადვილია და შემდეგ აღარ არის ყველა თანასწორ პირობებში. ორუელის ფრაზას პერიფრაზირებულ მოხდინო ზოგიერთი უფრო მეტად თანასწორი. კი, უბრალოდ აღარ ვთქვი. და აი ისევ დაუბრუნდები იმას, რითაც დავიწყეთ. გუშინდელს შეხვედრას, რისთვის იყო ეს და რით შეიძლება გაგრძელდეს. მე ვთვლი, რომ ყველა სფეროში მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ხელისუფლებასა და აკადემიურ სფეროს შორის. აბსოლუტურად ყველა სფეროში ბოდიშს გიხდით, რომ სოფლის მეურნეობის საკითხზე ვეღარ მოგეცით, წუთ ნახევარი გაგვრჩება დრო დაგპირდით, ამიტომ გიხდით ბოდიშს. მსმენელსაც აუცილებლად მოვიწვევ ბატონ სოსოს საინტერესოა ამ გვილაპარაკი ადრე ამ ამბავზე. და რით შეიძლება ეს გაგრძელდეს? ანუ გაქვთ წარმოდგენა, უკვე ითქვა რომ ამას ფორმები, ამ სისტემური ხასიათი ექნება, არ იქნება აუცილებელი რომ ყოველთვის ჩვენ შევხვდეთ თქვათ ესეთ ფორმატში, სამაგიდო ფორმატში, არამედ შეიძლება საქმიანი მიმოწერის საფუძველზე გარკვეული რეკომენდაციების, გზავნილების და დღევანდელი ტელესაკომუნიკაციო რესურსი იძლევა საკმარის საშუალებას, რომ ეს ეფექტიანი და დროული იყოს ეს ურთიერთობა. და ცოდნა არის ყოველთვის ცოდნა კონიუნქტურისგან თავისუფალი ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი იარაღი. სწორედ იმ ტიპის გადაწყვეტილებების და იმ ტიპის პროცესების წინააღმდეგ, რაც არ არის ხოლმე რაც არ ემსახურება ქვეყნის ინტერესებს, არ ემსახურება ქვეყნის განვითარების ინტერესებს და ამიტომ ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, შეიძლება გუშინდელი შეხვედრა რაღაც უფრო მე ესე მომეჩვენა, რაც გავრცელდა კომენტარები, უფრო პოზიტიური იყო და ესეთი რაღაცა ცერემონიული შეიძლება ითქვას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სფეროში იყოს ძალიან ჯანსაღი, ცხოველი, დაპირისპირებით კრიტიკული პროცესები, მსჯელობის და ანალიზის იმისთვის, რომ გადაწყვეტილებები რაღაცნაირად იყოს მიღებული უფრო მეტად ქვეყნის სასიკეთოდ და არა ვინმესი, თუნდაც ადამიანების ერთი ჯგუფის, თუნდაც ქვეყნის მოსახლეობის 5%-ის ან 10%-ის. ბანოსოსო ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ მობრძანებისთვის და თქვენი მოსაზრებების გაზიარებისთვის. ბოდიშს გიხდით იმას გამოვასწორებ აუცილებლად ვილაპარაკებთ ჩვენ ამ სტუდიაში კიდევ ბევრჯერ სოფლის მეურნეობის ნაწილზე საქართველოში ამის განვითარების და სხვადასხვა ასპექტებზე. სოსო არჩვაძე ეკონომიკის დოქტორი იყო ჩვენი სტუმარი, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.